Ceaudgebian tuara europarlamentarebi Nika Melias tavdebshi, Brusselshi vizitit mqopma lelos tsevrebma evropel deputatebs es idea ukve shestavazes, tumtsa sabolo gadaqotleba jer miqebuli ara. Partiis damputznebeli Mamuka Khazaradze ambobs, rom amgvari tavdebobis praktika ukve arsebobs, amitom jeri akhla europarlamentarebze, shemdeki prokuraturazea. Mativet kmit Melias tavdebobis gzit, gatavisuplebis shemtkhovashi, arsebuli gaugebroba minimumamde ikneba daqvanili. Ჩვენ დავაყენეთ ინიციატივა ევროდეპუტატებთან, ევროპარლამენტის დეპუტატებთან, რათა ისინი დაუდგნენ თავდებაში მელიას, რომ დაუყოვნებლივ იქნას იგი განთავისუფლებული. ესეთი პრაქტიკა არსებობს, ჩვენ აქამდე ვსწავლობდით კანონმდებლობას და იურიდიულად ეს შესაძლებელია. თავდებათ ასევე დაუდგება პოლიტიკური პარტია ლელო და ამით განიმუხტება ის დაძაბული სიტუაცია, რომელიც შექმნილია დღეს. ეს არის ჩვენი ერთობლივი ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა. Ჩვენ ბრიუსელში ვიზიტის ამ დისკუსიებისას გამოიკვეთა ეს ინიციატივა, რომ ევროპარლამენტარები ჩაუდგნენ თავდებში ნიკა მელიას იმის უზრუნველსაყოფად, რომ ეს კრიზისი რაღაცა დროულად დაესკალირდეს, რისი აუცილებელია მნიშვნელოვანი ცნობებია ნიკა მელიას დაუყოვნებლივ პატრიოტებთან გათავისუფლება. Ჩვენ ზოგადად ვისაუბრეთ, რომ საქართველოს პარლამენტი რაღაცა დროულად იყოს მრავალპარტიული და ჩადგეს საქართველოს ხალხის სამსახურში და რა თქმა უნდა ამის აუცილებელი ცნობებია გახლავთ ნიკა მელიას გათავისუფლება.